ამათი ოცნება გაცნება რა არის ის? ოცნება ის არის, რომ შვილი პედიერი გეყოლება. ოცნება ის არის, რომ შვილი მოგიკიდება 40-ში. და გაცნობეზე. და განარი ოცნება. ოდა გააჯუა აქედან. თავიანთი თავრობიან აი გააჯუა. ამათი დედა შევეცინე. ბანაკები იქნება. როგორ ცხოვრობდი ხოლმე მასა. ამფერი ხდებოდა. ასე ხდებოდა, ბანაკებში ცხოვრე, ასეთი ხდებოდა. არ ხდებოდა. ხონდა ხუიქნა წევიდე, წევიდე. ჩვენ ხალხი მივხედავთ ჩვენ თავს. როგორც ცხოვრობდით, როგორც ბანაკები გვქონდა და როგორ გემრიელი აუ გაროჩე რა. აგერ ამოვდა აგერ. აი ეს მას პული მიოტიდა იყო და თუ არ. ოჩორე და ტრაქტორები აქიდა. ვინც თუ ხარ, ხემზღვანელი აქა. ოჩორე. სანამ გადამოუთხრა და გადავწვი. არა მოვთხოვთ პასუხს. ტრაქტორმა რა დგიშავა. ოჩორე და ტრაქტორები აქიდა. სანამ გადავწვით მას კი ტრაქტორები მოაჩორეს აქიდა. ოჩორე ნახუი წელით აქიდა. ჩვენ თავს ჩვენ მივხედავთ. დაიტები ხედეთ ბიჭო თქვენ იმ ლამაზ ოცნებას. და ოცნებეთ, ეს ოცნება არ არის. ბაღანა რო კდება. გაცრომეძებ და ბაღანა რო კდება. ეს ოცნება აღარ არის. თქვენი დედა შევეცინე. ტრაქტორები ნახუი ქელით აქიდა. პირველი ვარ გეუბნები 20 ლიტრიან ბენზინი მომაგვასწა. როს გიქვა. სანამ ეს მიცვალებულებია თავები ვიყვანე. როცა გააქელით აქიდა. არა ჩემ თავზე პასუხს არ მაქვს. მაშინ რატო ღობავენ? ღარიბაშვილი მოდის, რიჯვაძე მოდის. რატო ღობავენ მაშინ? შემოღობეს მაშინ და დაამთავრეს ეს ყველაფერი. წევიდა ახსნეს ღობე და ვსო. და მოხდა აგერ რაც უნდა მომხდარი იყო. და ეს ვისი ბრალია და ვინ უნდა აუგოს ამაზე პასუხი? მაინც ეგენი რომ მოდიან უსაფრთხოება მაშინ არის დასული და აგერ რომ ბავშვი რომ ეს ვისი ბრალია. ამაზე გაგვცემ პასუხი. ამაზე. კი არ აშენებენ და ოცნების ქალაქი და ოცნება რა არის? მაგათმა ნაღდათ არ იციან. ოცნება ის არის რომ ბავშვს რეაქცია ყურა და ბავშვმა გაიზარდოს, არანას ნუ დაიხჭოს იქა. ხო და ყურები გამოიპერტყონ, ყურები და მიხედონ ოცნების ქალაქს. ვის პასუხისმგებლობას ხედავთ თქვენ ბატონო მომხდარ ვისა? ვისაც და ვიც რომ გააკეთა ეს, ვიც რომ დაშალე. გეტყვით აგერ, რომ აიღეს ეს სახლები, დრო მისცეს ვისაც ბინები მისცეს, დრო მისცეს. ორი დღე მისცეს, სამი დღე მისცეს, ერთი კვირა მისცეს სახლებს დაშლითო, თქვენი ნები თუ არ დაშლითო, ჩვენ დაგინგრევთო. ზოგმა დაშალა, ზოგმა ვერ და ზოგმა თავისი დაშალა, ზოგმა ვერ დაშალა. ვერ დაშალა, მათ დაანგრიეს. ამ ხელა ტერიტორიას რომ შლი, უსაფრთხოება ხო უნდა დაიცვა. რატო არ იცავენ ეს უსაფრთხოება? ჯერ ის კომპანია რომ შემოიყვანეს. ჯერ რა ვთქვა პროსტო არ ვიცი რა. რაც ხედავთ აგერ რა, რაც მოხდა. 13 წელია ვცხოვრობთ აქ. აქ მომხარშეს აქ მომხარშეს. ჩვენ აქ 13 წელია ასეთი რამე არ ხდებოდა. აგიშენებთ, არც მათი აშენებული გვინდა, რამე არ გვინდა. როგორც მოვიდნენ, ისე წავიდნენ აქედან. შენო მოგეცითო და რა ჩვენ თვითონ კიდევ ავაშენებთ აქ ბანაკებს და ვიცხოვრებთ ჩვენ გემოზე და ჩვენ თავს ჩვენ მივხედავთ. წავიდნენ ვაფშე ეს ტრაქტორებიც, ეს ფირმა აქედან წევიდნენ რა. ვის აკისრებთ პასუხისმგებლობას ამ მომხდარზე? ვის ვაკისრებ? ვინც უნდა დავაკისრო ახლა უყურებ. ვის დავაკისრო ახლა ორი ბავშვი უნდა ვის დავაკისრო? მათი არასწორი შესრულებით, მათი არასწორი დაბიჯების გადადგმაზე. ჯერ ბანერი არ მომხდა, წავიდა კაცო, არ გვინდა მათი ბინები. ჩვენ თვითონ რაც დაინგრა აგერ, ხო, რაც დაინგრა, ჩვენ თვითონ ავაშენებთ ჩვენ ბანაკებს, დავყოფთ გზებსაც, სკორიც მივა, სასწრაფოც მივა და ასე ვიცხოვრებთ და ასე გავაგრძელებთ. შეგვეშვან ჩვენ და წევიდნენ ძმაო და რაც უშენებიან მათ, რაც აქამდე უშენები წევიდნენ და სხვაგან ააშენონ. აქ ვეღარ ააშენებენ, აქ ჩვენ ხალხი გავნაგებთ ჩვენ აქ, ჩვენ პასუხს. ხელისუფლება თავს იმით იწონებს, რომ თქვენ გიქმნით ღირსეულ პირობებს, ღირსეულ პირობებს გიქმნით. ვაფშე არ მაინტერესებს რა. იმიტომ არ იქცევიან სწორედ ჩვენს მიმართულებით. აგერ ჩანს სახეზე. ხო და ჩვენ გვინდა წყნარი ცხოვრება, მივხედავთ ჩვენ თავს. წავიდნენ ეს ფირმა თუ რაღაცა წავიდნენ აქედან. ჩვენ თვითონ ჩვენი ხარჯებით კიდევ ავაშენებთ აქ კოტეჯებს, როგორც თავიდან ავაშენებთ და დაგვინგრიეს, ისე ავაშენებთ და კიდე ისე ვიცხოვრებთ წყნარად. და ეს იქნება მართლა ოცნება, რა ფერი ოცნება, ეს ჩვენ რომ ბავშვები არ დაგვეღუბება. ისე ვიცხოვრებთ ჩვენ, არა თუ მათ რომ გვიშენებენ, და აგერ ბავშვები რომ მიღუბებიან. ისეთი შენობლობა ჩვენ არ გვინდა. ანუ ხობე არაფერი არ იყო მოწყობილი. ჩანს რა მე ხობე არის? ხობე როცა ხდება, იცი? როცა მთავრობის წევრები მოდიან, მაშინ აკეთებენ ღობეს.